დღეს საქართველოს ხელი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერა. მართალია, ოზურგეთელების აზრი არაერთგვაროვანია, თუმცა თითოეული მათგანი ნაბიჯის საჭიროებასა და დროულობას ეთანხმდება. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ბოლოს და ბოლოს საქართველომ დააფიქსირა თავისი ძირითადი მიმართულება ევროპისკენ სწრაფვა. ხა რატომ არის ევროპისკენ სწრაფვა ჩვენთვის ასე მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდ განსხვავებას იგივე როგორ ცხოვრობს და რა ესე თქვა სისტემა არსებობს რუსეთში, რომელიც ძალიან რუსეთს ძალიან გვაშინებდნენ ამ ახლო მომავალში და რა მდგომარეობა ამ მხრივ ევროპაში. ანუ ეს არის ძალიან ნათელი, რომ მეტი განვითარება, ის საშუალება მეტი ახალგაზრდებისთვის მომავალი უფრო ევროპისკენ არის. თუ ისტორიას გადავხედავთ აი დღევანდელი გადასახედიდან, თქვენ მე ვერ დამისახელებთ ვერცერთ სახელმწიფოს, რომელსაც ოდესღაც უჭირდა და ევროკავშირმა რაღაცა შეღავათი მისცა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ უარი ვთქვათ. რა თქმა უნდა შევიდეთ, უნდა, მაგრამ აი კიდევ ვიძახი, ესე იგი, რა დაგვრჩება ჩვენ ამით? მე ვთვლი, რომ ევროპული გზა არის საქართველოს გზა. ნამდვილად ყველა უნდა მიესალმოს ამბავს, მაგრამ დაწვილებით ზუსტად რაზეა იქ საუბარი, ეს ჩვენ არ ვიცით. და დღეს ყველა ჩვენ წინაპრის ოცნება ასრულდა და ჩვენ ბრუნდებით იმ სახლში, რასაც ევროპა ქვია და მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო ძალიან მალე გახდება ევროპის უფასოვანი წევრი. ეს არის ჩვენი ალტერნატივა, ჩვენ არა გვაქვს სხვა. ნამდვილად დღევანდელი დღე არის ისტორიული დღე, ვინაიდან ხელი მოეწერა ასოცირების ხელშეკრულებას, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის განვითარების, ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლის ერთ-ერთი საწინდარი და მე მინდა ეს მიულოცო ყველა ქართველს და მთელ ჩვენს ქვეყანას, მთელ საქართველოს, რომ გადაედგა ძალიან კარგი ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის.